Rastnishnot adres. Movedi samsakhurshi adres. Umravlesobe shekhodra kona rakche khalkho moisminet romekit. Umravlesobe shekhodra magviandeba komitetze davtovi umravlesobe shekhodra. Saparlamento umravlesobis deputatebi matchoris parlamentis tamjdomare da umravlesobis liderit sakanomdeblo organoshi dges dila Adrian mividnen. Dilis 9 saatidan parlamentis ezo mankanebit ukve savse iqo. Asi Adrianad artserti shekhodra ariqo da anonsebuli da amis shesakheb arts media iqo informirebuli. Tumca როგორც უმრავლესობის წევრებმა განაცხადეს, სისხამდილით პარლამენტში არა აქციის მონაწილეთა პიკეტისგან თავის არიდების, არამედ უმრავლესობის ხდომის გამო მივიდნენ. ოპოზიციის ენას ძვალი არ აქვს, იყო დღეს დაგეგმილი 9 საათზე უმრავლესობის შეკრება, 10 არის შემდეგ საკომიტეტო სტუმრები ჩანიშნული, იყო გასავლელი გარკვეული საკითხები, რომლებიც უკავშირდება საპარლამენტო დღესასრულს, ამასთან ერთად ბუნებრივია სხვა საკითხებიც განვიხილეთ, რაც ზოგადად პოლიტიკურ პროცესს უკავშირდება. გვიწევს რეალურად დეპუტატების შეკავება ჩვენ იმისათვის, რომ მათ რაღაცნაირად არ გამოხატონ ის ემოციები, რომლებიც აქვთ ამ გარეაქციასთან დაკავშირებით. ეს 100 დეპუტატი ეყოფა იმ 98 კაცს, რომელიც დგას პარლამენტის გარშემო, თუ ემოციებზე არის საუბარი. ამიტომ გადაერთხე, როცა ოპოზიციაზე არის საუბარი, ისინი არიან ძიმე მდგომარეობაში, 200 კაცზე მეც ვერ კრებავენ და შესაბამისად ბუნებრივია მათ უწევთ რაღაცების გამართლება. ჩვენ დღეს ლაპარაკობთ იმაზე, როგორ უნდა მოუწოდოთ ჩვენ თანაგუნდელებს, რომ თავი შეიკავონ პროვოკაციებზე წამოგებისგან. ჩვენ დღეს გვიწევს ხვეწნა ჩვენ მომხრეებთან, უამრავ ადამიანთან და ჩვენს თანაგუნდელებთან, რომ თავი შეიკავონ პროვოკაციებზე წამოგებისგან, არ წამოეგონ უბრალოდ რამენად პროვოკაციას და უმრავლესობის ხდომის, უმრავლესობის შეკრების და სამუშაო შეხვედრის ერთ-ერთი თემა ესეც იყო. იმიტომ რომ ამ ადამიანებისგან, რომლებიც ებრძვიან ეკლესიას, რომლებმაც გაყიდეს ტერიტორიები, ჩააბარეს რუსეთს და მერე გაუპრავეს რეზოლუციით, ამ ადამიანებისგან, რომლებიც ტყუილებს იაგებენ მთელ თავის საქმიანობას, შეურაცხყოფა კიდევ უფრო მძიმეა ნებისმიერი თავმოყარე ადამიანისათვის და საქართველოში ამას ცოტა მძაფრად აღიქოვენ და ამას ასევე აღიქოვენ ჩვენი თანაგუნდელები. ჩვენ გარკვეული პასუხისგებლობები გვაქვს, წლის ბოლო ახლოვდება, დაძაბულობაც არ გვინდა, რომ დაეთყოს ჩვენ გუნდს და მით უმეტეს აგრესია, იმიტომ რომ ეს ძალიან ხელ შეუშლის ჩვენ მუშაობას და თავარი საკითხი მაინც ერთ-ერთი იყო ის, რომ საზოგადოებაში არ გადავიდეს ის დაპირისპირება და ის საკმაოდ ესეთი წვავე დამოკიდებულება, რომელიც გააჩნიათ პარტიებს ერთმანეთში. პარტნიორი ქვეყნები განიცდიან ჩვენთან ერთად საკმაოდ სერიოზულად და ინტენსიურად გვიდგანან გვერდში, უამრავი გამოწვევა აქვს პატარა საქართველოს და არავის არ სურს, რომ ეს დაძაბულობა გაგრძელდეს, მაგრამ არგუმენტები რასაკვირველია საინტერესოა. ჩვენ შევიკრიბეთ და გვაქვს მსჯელობა და კონსულტაციები მიმდინარე პოლიტიკ. ჩვენ გვაქვს რეჟიმი ესეთი, თუ არ ვარ სამაჟორიტაროში ჩვენთან, გვაქვს აქ დილით 9-ზე, 9:30-ზე, 10:30-ზე და 10-ზე მოსვლის გრაფიკები. ჩვენ შევიკრიბეთ, მე მგონი ქონდა ამის საფუძველი, რომ მიმდინარე პოლიტიკური პროცესები შეგვეფასებინა და გვაქვს კონსულტაცია. არსებობს ინფორმაცია, რომ 7 საათზე მოხდა მობილიზება დეპუტატების და ადრე მოიყვანეს და შეიძლება დაადასტურდეს, რომ სოფო კილაძე არის ერთ-ერთი ის დეპუტატი, რომელიც ძალიან ადრე მოდის ხოლმე, თქვენ თავად მეუბნებით ხოლმე. ადრე მოვედი დღეს, დიახ, ქონდა გარკვეული პოლიტიკური საკითხები გასავლელი, მე რა მოხდა? ოპოზიციის პიკეტირებისთვის რომ მომხდარიყო თავის არიდება. 28-ზეც გინახევარდ პარლამენტში. ყველა დეპუტატი ასე ადრე დღეს რატომ მოვიდა? სხვა დეპუტატებს შეიძლება კითხოთ. თუმცა როგორც გაირკვა, მართველი გუნდის წევრების ნაწილი პარლამენტში უმრავლესობის ხდომის დანიშნვის შესახებ ინფორმირებული არისო. მათ შორის ამის შესახებ არაფერი იცოდა ტყიბული თერჯოლის მაჟორიტარმა დეპუტატმა. ჩემო კარგო, ხო გითხარით, მე არავინ არაფერს არ მავალებს და სხვა არ ვიცი. არ მგონია. ჩემთვისაც უჩვეულოა, იმიტომ რომ არ მეყვარს ძილას ადრე ადგომა, მაგრამ რაღაც საქველმოქმედო ღონისძიება რაიონში დღეს. და იქ მინდა რომ წავიდე. და სულ რაღაც ორწუთიანი საქმე მქონდა და წავალე ხა უკან. მე მქონდა და ამისთვის მოვიდა. აა, უმრავლესობის ხდომა არისო დღეს? არ ვიცი, არის. მე არ ვარ საქმის ტყიბულში მინდა რომ ჩავიდე, ხო? არ ვიცი, კიდე რაღაც ხა გამომიჩნდა თუ მოვასწარი. საღამოს არის საქველმოქმედო ღონისძიება.